კაპიტალის ბაზარზე, TBC კაპიტალის მხარდაჭერით თეგეტა ჰოლდინგმა კაპიტალის ბაზარზე 5 მილიონი დოლარის ფასიანი ქაღალდები გამოუშვა. მიმდინარე ემისია წელს მაისში დამტკიცებული 30 მილიონიანი მულტისავალუტო პროგრამის მეორე ტრანშია, ხოლო პირველი ტრანშის მოცულობა 10 მილიონი ევროს განისაზღვრა, საიდანაც 7 მილიონი ევროს ობლიგაციები მაისშივე უკვე განთავსდა. ახლა კი საინტერესო სტუმრები უნდა შემოგვიერთდნენ. ჩვენთან ერთად არიან მანანა ხინაშვილი, თეგეტა ჰოლდინგის ინვესტორებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მადლობა მოგზანებისთვის და რა თქმა უნდა TBC კაპიტალის საინვესტიციო საბანკო საქმიანობის ვიცე-პრეზიდენტია ჩვენთან ერთად თინა სიმონიშვილი. მადლობა თქვენი დროისთვის და სტუმრობისთვის. პრინციპში შესაძლოა ვიღაც ამბობდეს იმასაც, რომ კაპიტალის ბაზრის სრულყოფილ ჩამოყალიბებამდე ჯერ კიდევ შორია, მაგრამ პროცესები შეგვიძლია ვთქვა თამამად რომ უკვე დაწყებულია და ამის ძალიან კარგი მაგალითი ნამდვილად არის თეგეტა ჰოლდინგი. და თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა, რა თქმა უნდა, მოგვიყევით პირველ რიგში ამ მნიშვნელოვანი სიახლის შესახებ. კი ბატონო, როგორც აღნიშნეთ, ეს ემისია არის წელს დამტკიცებული 2024 წელს დამტკიცებული ემისიის პროსპექტის ფარგლებში განხორციელებული. ჯამურად დამტკიცებული გვაქვს 30 მილიონი ევროს ეკვივალენტი, რომელიც შესაძლოა განთავსდეს სხვადასხვა ვალუტაში, მათ შორის დოლარში, ლარში და ევროში. ამჯერად, როგორც აღნიშნეთ, 5 მილიონი დოლარის ემისია განვახორციელეთ, თუმცა მას წინ უსწრებდა უკვე მაისში დასრულებული ტრანში, რომელიც 10 მილიონით გამოვეცხადეთ და შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 15 მილიონ ევრომდე ავითვისოთ უკვე ჯამური პროსპექტიდან. ეს ტრანშიც რა თქმა უნდა დავაზუსტებ, რომ გამორჩეულია იმ კუთხით, რომ კლავ და კლავ ხმარდება ჩვენს ინვესტიციებს, კონკრეტულად რეფინანსირებას მოხდა. აი ზუსტად ეგ უნდა მეკითხა, კონკრეტულად რას მოხმარდება ემისიის შედეგად მობილიზებული ეს თანხები? კი ბატონო, ეს კონკრეტული თანხები, როგორც ევროს შემთხვევაში, ევროს ტრანში, ასევე დოლარის შემთხვევაში მოხმარდა სასესხა ვალდებულებების რეფინანსირებას, რაც საწყის დონეზე ხმარდება და ჰოლდინგის გაძლიერებას და ექსპანსიას ადგილობრივ თუ რეგიონალურ ბაზარზე. მაყურებელსაც რომ ავუხსნათ, ეს რას ნიშნავს კონკრეტულად? კი ბატონო, რეფინანსირებას რაც შეეხება, როდესაც ანუ რეფინანსირების მიზნობრიობით ხდება ობლიგაციების გამოშვება, ეს საკუთარ თავში მოიაზრებს არსებული სასესხო ვალდებულებების დაფარვას. კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაში ეს იყო საბანკო ვალდებულებები, საბანკო სესხები, რომელიც იდენტურად დოლარსა და ევროში გვქონდა ნაკისრი. მესმის, დიდი მადლობა. ახლა თინასაც მინდა ვკითხო, მაინტერესებს საკმაოდ მაღალი იყო დაინტერესება ინვესტორების მხრიდან, როგორც ვეცი. და გითხარით, რაზე მიუთითებს ახალი ასეთი მაღალი ინტერესი და საინტერესოა ასევე ვუთხრათ მაყურებელს, ვინ არიან ინვესტორები? კი ბატონო. როგორც მანჩა მაღნიშნა, 30 მილიონი ევროს ფარგლებში უკვე მეორე ტრანში განვათავსეთ. პირველი ევროში იყო, მეორე უკვე დოლარში. ინვესტორები ყავს ძირითადად ფიზიკური პირი ინვესტორები, როგორც ადგილობრივი, ისე არარეზიდენტი. გადანაწილება კონკრეტულად რო გითხრათ, დაახლოებით 40%-მდე არარეზიდენტი ინვესტორები ყავს, დანარჩენი არიან ადგილობრივი ფიზიკური პირები. წარმატებას განაპირობებს პირველ რიგში ის ფაქტორი, რომ თეგეტა არის ძალიან აქტიური მოთამაშე კაპიტალ ის ბაზარზე. 2019 წლიდან აქტიურად ანთავსებს ობლიგაციებს, ერთობლივადაც ბიური შეთავაზები გვაქვს ბაზრისთვის განხორციელებული, როგორც ადგილობრივ ვალუტაში, ისე უცხოურ ვალუტაში. შესაბამისად, კომპანიის მიმართ სანდოობა განაპირობებს იმას, რომ ნებისმიერი შეთავაზებით, რითიც კომპანია გამოდის ბაზარზე, ასე ვთქვათ, ყველა ჯერზე წარმატებით იხურება ესა თუ ის ტრანზაქცია. მეორეს მხრივ ასევე ვიტყოდი, რომ TBC კაპიტალის როლიც იმაში, რომ ცნობადობა და ინფორმაცია ობლიგაციების შესახებ და ალტერნატიული დაბანდების შესაძლებლობის შესახებ მიეწოდება ჩვენს ინვესტორებს და ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ხელი შევუწყოთ ფიზიკური პირებისთვის დაბანდების დივერსიფიცირებას. ხო, რომ მხოლოდ დეპოზიტები კი არ გაიხსნას, არა? ეს რას ნიშნავს ზუსტად, რომ გითხრათ? კი ბატონო, გეტყვით, ანუ დანაზოგების შენახვის ასე ვთქვათ ყველაზე კლასიკური ფორმა და რაც ჩვენი ადგილობრივი ინვესტორებისთვის განსაკუთრებით არის ცნობილი, არის საბანკო დეპოზიტები, თუმცა არსებობს ალტერნატიული საძლევლობებით, სადაც შეიძლება რომ უფრო მაღალი საპროცენტო განაკვეთით დარიცხვა მოხდეს. მეტი სარგებელი მიიღონ ჩვენმა ინვესტორებმა. ეს არის ფინანსური ინსტრუმენტები, მათ შორის ობლიგაციები. შესაბამისად, ამ პროდუქტის შესახებ ინფორმაციას ვაწვდით ინვესტორებს და დაინტერესება წლიდან წლამდე უფრო და უფრო იმატებს. ამ ორ განთავსებაში, დოლარის და ევროს განთავსებაში, დაახლოებით 90-მდე ფიზიკურმა პირმა ინვესტორმა მიიღო მონაწილეობა, რაც ცხადყოფს, რომ ძალიან საინტერესო შეთავაზებები იყო.
ბაზრისთვის. ნამდვილად, დიდი მადლობა. მანენას მინდა ვკითხო, თეგეტა კაპიტალის ბაზრის ერთ-ერთი აქტიური მონაწილეა ახლაც თქვით და ჩვენთვისაც არ არის ახალი ნამდვილად. მაინტერესებს რამ განაპირობა თავიდან ამ ნაბიჯის გადადგმა, აი რატომ დაიწყეთ და საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? 2019 წელი ახსენეთ. კი ბატონო, რომ დავუბრუნდეთ ისტორიას, სადამოკლედ შევაჭაროთ, 2019 წელს დაიწყო ჩვენი პირველი ემისია განხორციელდა ასევე თბილისის კაპიტალის ხარდაჭერის 30 მილიონი ლარისა დანობით გამოუშვა ობლიგაციები. შემდგომ უკვე 2021 წელს გვქონდა ლარის ყველაზე დიდი ემისია ადგილობრივ ბაზარზე, რომელიც 150 მილიონი ლარით განისაზღვრა, სადაც ძირითადად საფინანსო ინსტიტუტები, საბანკო და ასევე სხვა კომპანიებმა მიიღეს მონაწილეობა და შემდგომ უკვე დივერსიფიცირდით ამ კუთხით და უკვე ფიზიკური პირებისთვის, როგორც არარეზიდენტი, როგორც ასევე რეზიდენტი ფიზიკური პირებისთვის, მათ შორის განხორციელეთ სხვადასხვა შეთავაზებები და ვიტყოდი, რომ დღეს ის ემისია, რომელზეც თქვენ თერთაც საუბრობთ, თეგეტას 18 ემისია არის ამ ისტორიის განმავლობაში. მათ შორის გამოვყვებდი კლაუდ და კლაუდ მულტისავალუტა ემისიებს, პროგრამებს, რომელიც ჩვენთვისაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული პროდუქტია, გამომდინარე იქიდან, რომ გვაძლევს შესაძლებლობებს, რომ ჩვენი მოთხოვნების შესაბამისად, ჩვენი საჭიროებების შესაბამისად ავითვისოთ თანხები კონკრეტულ ამ ვალუტებში. ხოლო რაც შეეხება სხვადასხვა ვალუტებში, კი ბატონო, თქვენს კითხოს რომ დავუბრუნდა, რატომ კაპიტალის ბაზრები პირველ რიგში ეს არის კომპანიის საჯაროობის ხაზგასმა, ასევე ჩვენი საფინანსო რესურსის დივერსიფიკაციის საშუალება, როგორც თინა მაღნიშნა, ამ შემთხვევაშიც ყავს ფიზიკური პირების დიდი ინტენსივობით ასევე და ცნობადობის ამაღლება, რა თქმა უნდა, ზუსტად იმ ინსტრუმენტების, რაზეც საუბრობთ და კაპიტალის ბაზრებზე და ობლიგაციებზე. ეხლა ნუ ინტერესი დიდია აშკარად და პრინციპში მე მგონი სხვა კომპანიებისგანაც არის უკვე ინტერესი, თეგეტა იყო ერთ-ერთი პირველი, კარგად მახსოვს და რაღაცნაირად ამ ეკოსისტემის გარშემო თითქოს ყველა ერთიანდება. და მინდა თქვენს კითხოთ, საინტერესოა თქვენი აზრით, რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ეკონომიკისთვის, მათ შორის საფინანსო სისტემისთვის, ზოგადად კაპიტალის ბაზრის განვითარება. ამაზე ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, მაგრამ თქვენგან საინტერესო იქნება მოსმენა. კი ბატონო, საზრების. ცალსახად მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან კაპიტალის ბაზრები და ის პროდუქტები, რომლებსაც კაპიტალის ბაზრების საშუალებით თავაზავთ ჩვენ, როგორც ინვესტორებს, ასევე ემიტენტებს, ორივე მხარეს ძალიან დიდი ბენეფიტის მომტანი არის, ხო? კომპანიები აღარ არიან მხოლოდ საბანკო სესხებზე დამოკიდებულები, არამედ შეუძლიათ სხვა გზითაც მოიცდინ დაფინანსების საშუალებები. ეს არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ დიდი კაპიტალური პროექტები განხორციელდეს, ინვესტიციები განხორციელდეს და ქვეყანა წავიდეს წინ. ეს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ დაბანდების ალტერნატიულ შესაძლებლობებს თავაზობთ ჩვენს ინვესტორებს, შესაბამისად ისევ მხოლოდ საბანკო დეპოზიტებით აღარ შემოიფარგლებენ, არამედ სხვადასხვა ინსტრუმენტებშიც ახორციელებენ თანხის ჩადებას. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ქვეყნის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი არის კაპიტალის ბაზრის განვითარება. ამას სტატისტიკაც მოწმობს, რომ იმ ქვეყნებში, რომელშიც მაღალი GDP არის, განვითარების მაღალი ტემპი არის, კაპიტალის ბაზარიც არის საკმაოდ განვითარებული და ყველანი ვართ ამისთვის მოტივირებულები, რომ მაქსიმალურად მეტი ემიტენტი გამოვიყვანოთ ბაზარზე, რომ მოახდინონ ემისიები და ასევე რაც შეიძლება მეტი ტიპის ინვესტორი, მათ შორის ინსტიტუციურიც და არაინსტიტუციური ფიზიკური პირების დავაინტერესოთ ამ პროდუქტით. აი ეგ საინტერესოა ჩემი აზრით, ფიზიკური პირების ინტერესი ინვესტორების ნაწილი გვესმის, გასაგებია ეს მათი ინტერესიც არის, მაგრამ ფიზიკური პირების დაინტერესებას როგორ ახერხებთ და რამდენად მოდის ნამდვილად ინტერესი რაღაცნაირად გახდნენ კაპიტალის ბაზრის ნაწილი? კი ბატონო, ფიზიკური პირების დაინტერესებას ვახორციელებთ ძირითადად სხვადასხვა გაყიდვის არხებით. TBC კაპიტალი, TBC ბანკის შულობელი კომპანია, შესაბამისად ყავს ბევრი ფიზიკური პირი კლიენტი და მათთვის ვახორციელებთ შეთავაზებებს. ასევე შეთავაზებები არის, როდესაც საჯარო ემისიებზეა საუბარი და თეგეტა ძირითადად საჯარო თუშებს ობლიგაციებს. ეს ინფორმაცია არის ყველასათვის ხელმისაწვდომი, როგორც ჩვენი Facebook-ის გვერდზე, ასევე ეროვნული ბანკის ვებგვერდზე. შესაბამისად ყველას აქვს შესაძლებლობა, რომ ინვესტირება განახორციელოს. ძალიან დიდი პლუსი ასევე არის ის, რომ ემისიის ერთი ცალი, ერთი ობლიგაციის ნომინალური ღირებულება არის მხოლოდ 1000 ერთეული. ბოლო ემისიის შემთხვევაში ეს იყო 1000 დოლარი, წინა შემთხვევაში 1000 ევრო და 1000 ლარი მანამდე. შესაბამისად ნებისმიერ მოქალაქეს, როგორც ადგილობრივს, ისე არარეზიდენტს, აქვს შესაძლებლობა, რომ ამ ტიპის განთავსებებში მიიღოს მონაწილეობა და დააბანდოს თანხები, მათ შორის მცირე მოსულობითაც კი. გასაგებია და ზოგადად ინვესტორებისთვის ეს მულტისავალუტო შეთავაზება რამდენად
არის შესაძლებლობა, ანუ გულისხმობ დოლარის და ევროს ბონდებს ამ შემთხვევაში. კი ბატონო. მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მათ შორის თეგეტასთვისაც, თეგეტას ფონდში რომ ვისაუბრეთ, კომპანიას აქვს სხვადასხვა ვალუტაში შემოსავლები, შესაბამისად მათთვის მნიშვნელოვანია რომ დაფინანსების წყაროები სხვადასხვა ვალუტებში მოიზიდოს, ხო? როგორც ლარში, ისე დოლარში, ისე ევროში. ამავდროულად ინვესტორებსაც აქვთ სხვადასხვა ტიპის ინტერესი. დანაზოგებს ზოგი ახორციელებს ადგილობრივ ვალუტაში, ზოგი ახორციელებს ევროში, ზოგი დოლარში. მათ შორის არარეზიდენტი ინვესტორების მოსაზიდად მნიშვნელოვანია რომ უცხოურ ვალუტაში მოვახდინოთ შეთავაზებები. შესაბამისად დიდ მოქნილობას გვაძლევს მულტისავალუტო შეთავაზებები იმისთვის რომ მოვიცვათ ყველა ტიპის ინვესტორი, ვინც დაინტერესებულია სხვადასხვა ვალუტით, სხვადასხვა ვადიანობით, სხვადასხვა საპროცენტო განაკვეთებით. კი ბატონო, მანანასაც მინდა ვკითხო აუცილებლად, პირველი ნახევარი წლის იყო საკმაოდ აქტიური და მინდა რომ ამაზეც უცხოთ ჩვენს მაყურებელს და ზოგადად კომპანიის სამომავლო გეგმები როგორი არის კაპიტალის ბაზარზე აქტიურობის მიმართულებით. ნამდვილად აქტიური წელი იყო გარდა ამ პროსპექტისა, რომელსაც თქვენთან ერთად საუბრობთ, დოლარის და ევროს შეთავაზებისა, კვლავ TBC კაპიტალთან ერთად და სხვა შეთავაზებების ფარგლებში განვახორციელეთ სხვადასხვა ემისიები, მათ შორის იყო ლარის შეთავაზება, რომელიც 2023 წლის დეკემბერში დაიწყეთ და წელს დავასრულეთ ეს შეთავაზება. ნამდვილად გამოვყოფდი, რომ აქტიური იყო ეს პერიოდიც, გამომდინარე იქიდან, რომ ის ინვესტორები, რომლებსაც ქონდა აქცენტი საკმაოდ აქტიურად ჩაერთვნენ და წარმატებით შევძელით ამ ემისიების დასრულება. რაც შეეხება მეორე ნახევარს, როგორც აღნიშნეთ 15 მილიონი ევროს დაახლოებით მოცულობის ათვისება გვაქვს შესაძლებელი, ასევე ევროს ნაწილს გამოვყოფ 10 მილიონიდან იგივე ტრანსში კვლავ შესაძლებელია მონაწილეობის მიღება დაინტერესებული ნებისმიერი პირისთვის და კვლავ და კვლავ ეროვნულ ვალუტაში გვსურს ემისიის განხორციელება, რომელსაც კვლავ განხორციელებთ მომდევნო პერიოდის განმავლობაში. საინტერესოა და თინასაც რომ დავუბრუნდე, ზოგადად TBC კაპიტალისტვის მაყურებლისთვის ალბათ საინტერესო იქნება გვითხრათ, მე რამდენი განთავსება არის წელს? კი ბატონო. წელს მე-9 განთავსება იყო უკვე თეგეტასი ჩვენთვის. წელს უკვე მე-9? წელს უკვე მე-9. აქტიური წელი არის. ხო, განთავსებიდან ორი ტრანზაქცია განხორციელდა საერთაშორისო ბაზრებზე და TBC კაპიტალი იყო ამ განთავსებების მონაწილე. ირლანდიის საფონდო ბირჟაზე დაილისტა ეს ობლიგაციები. დანარჩენი არის ადგილობრივი განთავსებები. როგორც კერძო ისე საჯარო, გვაქვს ძალიან ცხელი საფხული, მიმდინარე რამოდენიმე შეხვედრა გვაქვს დღეს ბაზარზე და მე მგონი რომ კიდე გესტუმრებით ბევრჯერ სხვადასხვა კომპანიებთან ერთად სხვადასხვა ტრანზაქციებით. კი, ასე რომ ძალიან აქტიური წელია, გვიხარია რომ ვაგრძელებთ შარშანდელ ტრაექტორიას, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შარშანაც გაორმაგდა ბაზარი და წელსაც ვხედავთ ნიშნებს რომ ბევრი ახალი ემიტენტი გამოდის ბაზარზე, ბევრი ტრანზაქცია ხორციელდება. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გვიხარია თქვენი სტუმრობა, მადლობა თქვენი დროისთვის. ჩვენთან ერთად კი იყვნენ თეგეტა ჰოლდინგის ინვესტორთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მანანა ხინაშვილი და თინა სიმონიშვილი, რომელიც გახლავთ TBC კაპიტალის საინვესტიციო საბანკო საქმიანობის ვიცე-პრეზიდენტი. ჩვენ კი მაყურებელს შევახსენებ, რომ რა თქმა უნდა ვსაუბრობდით კაპიტალის ბაზარზე და ამ შემთხვევაში თეგეტა ჰოლდინგის 30 მილიონიან მულტისავალუტო პროგრამაზე, რომელიც TBC კაპიტალის ხარდაჭერით ხორციელდება.